მოგესალმებით ვარ აკაკი, ლოგიკური პერსპექტივიდან. დღეს ვილაპარაკებთ თუ ვინ არის იაჰუშუა, ასევე ცნობილი როგორც იესო. იესო ქრისტე. იმისთვის რომ გავიგოთ თუ ვინ არის იაჰუშუა, საჭიროა გავიგოთ თუ ვინ შექმნა იაჰუშუა. ჯერ თავიდან იყო ღმერთი, სახელად იაჰვე და ღმერთმა შექმნა მისი ცოლი, ჩვენი სამართლის დედა, ასევე ცნობილი როგორც სული წმინდა, ასევე ცნობილი როგორც რუახ ჰაკოდეშ და შექმნა თავისი შვილი, ვისაც დაარქვა იაჰუშუა. იაჰუშუა ნიშნავს იაჰ, ანუ ღმერთი არის ხსნა, ან ღმერთი არის ჩენა. ღმერთის სახელი არის იაჰ და ღმერთს დაარქვა იაჰუშუა, ანუ იაჰვე არის ხსნა. და ერთად ამ სამ არსებამ შექმნა ანგელოზები, ვინც ღმერთის ნებას აკეთებდნენ, ეხმარებოდნენ ღმერთს სამყაროს შექმნაში, ღმერთს ადიდებდნენ, ღმერთს სიყვარულს აჩვენებდნენ. მაგრამ ანგელოზებს თავისუფალი ნება არ ჰქონდათ. და ღმერთის შულს და ჩვენ სამოთხის დედას უნდათ ვინმე თავისუფალი ნება ისექნებოდა, ვინც თავისუფალი ნებით აირჩევდა, რომ ღმერთთან ქონოდა ურთიერთობა, რომ ღმერთთან ახლოს ყოფილიყო, რომ ერთად ახალი რაღაცები ესწავლათ და ასე შემდეგ. და ღმერთმა შექმნა ადამი და ევა, ვისაც ქონდა თავისუფალი ნება, რომ მათთან ურთიერთობა ქონოდათ. მაგრამ ადამა და ევამ არ დაუჯერეს იაჰვეს, ღმერთს არ დაუჯერეს და შესწოდეს ღმერთს, შეჭამეს აკრძალული ხიდან, ცოდნის ხიდან და ამ ცოდვის გამო, იმის გამო რომ ღმერთს აუჯანყდნენ და არ დაუჯერეს, ღმერთმა ედენის ბაღინა გამოაგდო. და მაგის მერე თუ ისტორიას წაიკითხავთ, თუ ისწავლით, თუ წაიკითხავთ ბიბლიას, თუ წაიკითხავთ ბიბლიის დაკარგულ წიგნებს, რაც რელიგიურმა ავტორიტეტებმა აკრძალეს, რაც შეგიძლია მოიძიოთ ამ ლინკზე, რაც ეკრანზე მოგნაჩვენები. ან თუ უბრალოდ სამყაროში რაც ხდება გადახედავთ, რამდენი სიბოროტეა, რამდენი გარყვნილება არის, მიხვდებით, რომ ხალხი ძალიან დაშორდა ღმერთს. დღესდღეობით კაცობრიობა არის ძალიან დაშორებული ღმერთს. იმდენი ცოდვა, ამდენი სიბოროტე. და რა არის ცოდვა? ცოდვა არის ის, რაც ადამიანს აშორებს ღმერთს, რაც ეწინააღმდეგება ღმერთის ნებას, რაც ეწინააღმდეგება ღმერთის კანონს. როგორც ჩვენ გვაქვს კანონები, თქვა არ მოკლა ადამიანი, თორე ციხეში მოხვდები, ან ციკლით დაისჯები, ან არ გაუპატიურო სხვა, ან არ მოიპარო რამე, ან ელემენტარული სწრაფად არ გაიარო ქუჩაზე, მანქანით, ყველა ამ კანონის დარღვევას მოყვება რაღაც სასჯელი. იმიტომ რომ კაცობრიობა ვთვლით, რომ თუ კანონს დაარღვევ, რაღაცა სასჯელი აკუთვნის, ან ფულის გადახდა, ან ჯარიმის გადახდა, ან ციხეში მოხვედრა, ან სიკვდილი. და ღმერთიც, როგორც ჩვენი კანონი, არის სამართლიანი. ანუ ღმერთის თვალში, ჩვენ თუ ღმერთის კანონს დავარღვევთ, თუ შევცოდავთ ერთმანეთს და შევცოდავთ ღმერთს, ამას მოყვება სასჯელი. და ბიბლია იძახის, რომ ცოდვის სასჯელი არის სიკვდილი. ბიბლია ასევე იძახის, რომ სიცოცხლე არის სისხლში. ანუ ცოდვის სასჯელი, ანუ ღმერთის მიმართ ცოდვის შადენა, სიბოროტის შადენა, თუ იჯდება სიკვდილით და სიცოცხლე არის სისხლში, ესე იგი ცოდვის პატიების მისაღებად საჭირო არის დაიღოროს სისხლი. და შეც არის სიცოცხლე. მაგრამ იმის გამო, რომ ადამიანი არ მომკვდარიყო, ძველ დროში ადამიანი თუ ჩაიდენდა ცოდვას, ღმერთს თხოვდა პატიებას და ღმერთს შეწირავდა ცხოველს. რომ იმის ვაგივად, რომ შენ ცოდვის გამო შენ მომკვდარიყავი, ან შენ დაგეღვარა სისხლი, იღვრებოდა ცხოველის სისხლი. მაგრამ ისე მოხდა და თუ გულით მოინანიებდი ცოდვას, ღმერთთან ამ ცოდვას აღიარებდი ვერბალურად და პატიებას ცხოვდი, შეწირავდი ცხოველს და თუ გულით მოინანიებდი, პატიებას იღებდი. პრობლემა ის არის, მეგობრებო, რომ ბიბლია გვეუბნება, რომ ყველა ადამიანი ვართ ცოდვილები და უკვე იმდენ ცოდვას ვიდენთ, რომ რაც უნდა ცხოველი შევწიროთ ღმერთს, უკვე საკმარისი აღარ არის. აი ბიბლია გვეუბნება, რა კი ყა ყველა მცოდა და მოაკვდა ღვთის დიდებას.
რომ ღმერთი იმდენად კარგი არის და იმდენად მოსიყვარულეა და იმდენად სამართლიანია, რომ მაგასთან შედარებით ჩვენ ძალიან ცოდვილები, ყოველს რაღაც ცოდვა ჩაგვიდენია, ანუ ყოველს რაღაც ციფროთი ჩაგვიდენია და მაგას ცოდვითაც ჯელი არის სიკვდილი. და უკვე იმდენი ცოდვა გვაქვს კაცობრიობას და ინდივიდუალურ ადამიანებს, რაც არ უნდა ცხოველი შევწიოთ ღმერთს, მაგ ცხოველების სისხლი უკვე ვეღარ დაფარავს ჩვენ უცალსდრო ცოდვებს. და მე უკვე ბიბლიის სხვა წიგნში მომავალში დაიწერა, რადგანაც შეუძლებელია ცოდვათა წარხოცა კაცსა და ხართა სისხლით. ანუ უკვე კაცობრიობამ იმდენი ცოდვა ჩავიდინეთ, რომ უკვე რაც არ უნდა ცხოველი შეგვეწირა, მისი ცხოველების სისხლი ვეღარ დაფარავდა ჩვენ ცოდვებს. და ვახტა ეხა მოდის ვიზეს ლექციას ვდებ იაჰუშუა. იაჰუშუა არის იაჰვეს, ანუ ღმერთის შვილი და ღმერთს შესთავაზეს ესეთი რამე, რომ მამა მე წავალ დედამიწაზე მომავლინები როგორც კაცი, ვიცხოვრებ უცოდველად, ანუ არ დავიმსახურებ სიკვდილს ამ უცოდველობის გამო, მაგრამ ვეწამები და შევეწირები იმისთვის, რომ ვინც ჩემს სის და ხორცს და ჩემს შენაწყლს იწამებს და ეზიარება ამას, შეიძლება მიიღოს ცოდვის პატიება. სწორედაც 2000 წლის წინ მოევლინა იაჰუშუა ღმერთიშვილი, როგორც კაცი, იცხოვრა უცოდველად და ღმერთის თვალში იყო სრულყოფილი. მაგრამ არ შეეძინა ცოდვა. და იმის გამო რომ იყო უცოდველი, არ დაიმსახურა ცოდვის სასჯელი, რაც არის სიკვდილი. და ამის გამო, ვინც ეზიარება პურს და ღვინოს, ანუ მის ხორცს და სისხლს, რაც დაღვარა ჩვენი ცოდვებისთვის, ვინც ღმერთთან მივა, ღმერთო აიღებს პურს და ღვინოს, აი ღმერთო, ეს პური იყო შენი შვილის ხორცი, ეს ღვინო იყო შენი შვილის სისხლი, რაც ჩემი ცოდვებისთვის დაღვარა და ღმერთთან აღიარებს შენ ცოდვებს, ეტყვი რა ღმერთო აი ეს ცოდვა ჩავიდინე გულით ნანობ, ანუ გაიაზრე რომ ეს ცოდვა იყო, გულით ნანობ და განზრახვა გაქვს რომ აღარ ჩაიდენ ამ ცოდვას და ღმერთს ხო პატიებას იაჰუშუას სახელით, ღმერთი გაპატიებს და შეგიძლია გამოსასყიდი მიიღო ღმერთის შვილის სისხლით. ან შენ კი აღარ დაიჭერე ამ ცოდვის გამო. არამედ ღმერთის შვილი უკვე დაისაჯა ამ ცოდვის გამო. იმიტომ რომ შეეწირა და მოკვდა ჩვენ ცოდვების გამო. ანუ მთელი აზრი ის არის, ღმერთი არის სამართლიანი და ცოდვის სასჯელი არის სიკვდილი და მას სჭირდება სიცოცხლის დაკარგვა, ანუ სისხლის დაღვრა, მაგრამ იმის გამო რომ იმისთვის რომ ჩვენ არ დავისაჯოთ ამ ცოდვების გამო, ღმერთის შვილი იმიტომ მოევლინა, რომ იცხოვრა უცოდველად და მისი უცოდველი სისხლით შეგვიძლია რომ პატივა მიიღო ჩვენი ცოდვებისთვის. თავარია ღმერთთან მიხვიდე, გულით მოინანიო შენი ცოდვა, განზრახვა ქონდეს რომ აღარ ჩაიდინო, ეზიარო ღმერთის შვილის სის და ხორცს, პურს და ღვინოს და ღმერთს თხოვა პატიება იაჰუშუას სახელით იმ ცოდვებისთვის, რასაც ღმერთთან აღიარებ. და ღმერთის შვილს აი ერთი ადამიანი იყო, სამოთხეში მოხვდა, და ღმერთის შვილს ელაპარაკა და მე ისევ დაბრუნდა, მაგრამ ის აგვიზიარა, რომ ღმერთის შვილს იმდენად ვუყარვართ, რომ დედამიწაზე რომ ყოფილიყო მარტო ერთი ნებისმიერი ადამიანი, მაინც მოვიდოდა ამ სამყაროში, მაინც ეწამებოდა და მაინც მოკვდებოდა, რომ ერთ ადამიანს მაინც ქონოდა საშუალება, რომ პატიება მიეღო თავის ცოდვებისთვის, ისე რომ ცხოველების შეწირვა არ მოეწია. და სწორედ ეს არის მისი დიდი მიღწევა, რომ არ ჩაიდინა ცოდვა და თავის უცოდველი სისხლით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცოდვებისთვის მივიღოთ პატიება. თავარია დაიჯერო, იწამო, ეზიარო მისის და ხორცს და ღმერთს თხოვა პატიება მის სახელით. იაჰუშუას სახელით. და ეს არის მთავარი. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ქრისტიანობა ბევრი რამე ვერ გაიაზრეს იმაზე, თუ ამ არსებამ ღმერთის შვილმა როგორ იცხოვრა და რატომ მიაღწია იმას, რასაც მიაღწია. ერთი ის არის, რომ ხალხი იძახის ჯერესერთ იმ შეცდომას უშვებს, რომ ღმერთის შვილს უტოლებს ღმერთს. მაგრამ ისინი ერთნი არ არიან. ანუ როგორც შენ თქვა ვიღაცა ყავს მამა, შენ ხარ შვილი, შენ ხო მამა შენი არ ხარ და მამა შენი
მამა შენი თავის შვილი არ არის, ხო? ანუ ღმერთის იაჰვე სხვა არის, ღმერთის შვილი იაჰუშუა სხვა არის და სული წმინდა სამონხის ზედა რუახ ჰაკოდეშ არის სხვა. თავისი აზრები აქვს, თავისი ემოციები, სხვადასხვანაირი პერსპექტივები აქვს. მაგალითად, სული წმინდა, რომელზედაც მინდა ცალკე ლექცია დავდო, არის ღმერთის ფემინური სახე. სხვანაირი კოგნიტიური ფუნქციები, სხვანაირად აზროვნებს. და მთავარი მაინც არის ღმერთი, არის იაჰვე. ღმერთი იაჰვე არის, ვინც შექმნა ყველაფერი. რა თქმა უნდა, როგორც ღმერთს უყარვართ ჩვენ, თავის შვილი იაჰუშუა უყარს, იმიტომ რომ ყველაფერში დაუჯერა, არ ჩაედინა ცოდვა და თავის საყვარელი კფილებას კაცობრიობას მისცა საშუალება, რომ პატიება მიეღოთ და მოხვდეთ სამოთხეში. სწორედ ეს არის მეგობრებო, თუ გინდა რომ სამოთხეში მოხვდეთ და იწამეთ იაჰვესი, ვინც არის ღმერთი, ვინც ყველაფერი შექმნა და იწამეთ მის შვილ იაჰუშუაში, რომ პატიება მიიღოთ თქვენი ცოდვებისთვის. მაგრამ ეხლა იმ ყველაფერს ვიტყვი, რაც არასწორად ესმის ხალხს. ჯერ ეს ერთი ჩვენ პატიებას კი არ ვიღებთ იმის გამო რომ ღმერთის შვილი იყო, არამედ იმის გამო რომ იცხოვრა უცოდვილად. ღმერთის შვილი მოსული ამ ზმყაროში, ხალხი მოეკლა, ქალები გაეპატიურებინა, რაღაცები მოეპარა, მნიშვნელობა არ არის რომ ღმერთის შვილი არის. მისი სისხლი იქნებოდა ცოდვილი და მისი სისხლი ვერავის ვერ გამოისყიდნა. ანუ ეს ღმერთის შვილობასთან არაფერ შუაში არ არის. კი ღმერთის შვილი იყო, მაგრამ არაფერ შუაში არ არის იმასაც რაც გააკეთა. პირიქით, შენ თუ ვიზახი რომ არაკაცო ეს ღმერთის შვილი იყო და მის სისხლი მაგიტო გისყიდისო. პირიქით, მის მიღწევას რომ იცხოვრა უცოდვილად, მაგას აბინძურებთ. რომ კაცო მოვიდა, წამოდგინე რამდენი ისჭირდა ძალისხმევა, რამდენი სიწმინდე, რამდენი რამე ჭირდება რომ არ შეიდინო არც ერთი ცოდვა, შენი სისხლი იყოს წმინდა და იმის ვაგებად რომ ხალხმა აღიაროს რომ ხო ეს ცოდვა არ შეიდინა და მაგიტო იყო მიღწევაო, მაგის ვაგებად თქვა რომ არაკაცო ეს ღმერთი არისო და მაგიტოა კარგიო. რაღაც ლოგიკურად ჟღერს, მიღწევა ის იყო რომ უცოდველი იყო. თორე ხა ღმერთის შვილი რო ხარ, ეგ რა მიღწევაა? აი ღმერთი შექმნის ახალ შვილს სხვა მიღწევა არა მე? ანუ რაღაც არ ჟღერს ხო კარგად. ერთი იმას რო ხვდებით რომ ღმერთის შვილმა მოგცა მაგალითი, რომ როგორ უნდა ვიცხოვროთ. კი ის მართალია რომ ღმერთის შვილმა თქვა რომ მე და ღმერთი ვართ ერთიო, მაგრამ ამით კი არ იგულისხმება რომ ერთი და იგივე ვართო. იგულისხმება რომ ერთად ვართო. სული წმინდის მეშვეობით. მაგრამ სული წმინდაზე მალე გადავალ. იმიტომ რომ ქრისტიანობაში სულ წმინდაზე თუ ვინ არის სული წმინდა და იმიტომ ესეთი მნიშვნელოვანი, მაგაზე საკმარისად არ ლაპარაკობენ და მაგაზე მალე გადავალ. მაგრამ აგერ ბიბლიაში წერია რომ მე მომბაძეთ როგორც მე ვიბაძავ ქრისტეს. ანუ ერთ-ერთმა მოციქულმა თქვა, მე მომბაძეთ ერთ-ერთმა ღმერთიშვილის მიმდევარმა, იაჰუშუას მიმდევარმა თქვა, მე მომბაძეთ როგორც მე ვიბაძავ ქრისტეს. ანუ ჩვენ უნდა მივიბაძოთ მას, ანუ უნდა შევეცადოთ რომ ვიცხოვროთ უცოდველად. თორე ხალხი იძახის რომ ის კაცო ხომ მოკვდავა ჩვენ ცოდებისთვისო და ჩვენ ახლა ცოდვა აღარ არსებობსო. რა აბსურდია მეგობრებო. პირიქით ბიბლია კიდევ გვეუბნება მეგობრებო, რომ რადგან თუ მას შემდეგ რაც შევიცნეთ ჭეშმარიტება, კვლავ ჩვენი ნებით ვცოდავთ, უკვე აღარა რჩება სხვერპლი ცოდვათათვის. ანუ კი ღმერთიშვილი მოკვდა ჩვენი ცოდებისთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ შევცოდოთ. მეგობრებო, მის სიკვდილი კი არ ნიშნავს რომ რაც კი ოდესმე ცოდვა ჩადენილა, ყველაფერი ავტომატურად ეპატიება ყველას. არა, ეს იმას ნიშნავს, როგორც ადრე იყო, რომ ადამიანი ღმერთს შესწოდავდა და უნდა გულით მოენანიებინა, მისულიყო ღმერთთან აღიარებინა ეს ცოდვა და შეეწირა ცხოველი, ამ ცხოველის სისხლი დაეღვარა, რომ პატიება მიეღო. ერთადერთი განსხვავება ის არის, იმის ვაგებად რომ შევწიროთ ღმერთს ცხოველი ცოდვის გამო, ვეზიარებით ღმერთიშვილის სისხლს და ხორცს, პრუსტა ღვინოს. მარტო ეგაა განსხვავება. მეტი განსხვავება არ არის. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ცოდვა ისევ ჩავიდინოთ. იმას ნიშნავს, რომ თუ ჩავიდენ ცოდვას, ცხოველის შეწირვის მაგალითად შეგვიძლია ღმერთიშვილის სისხლს და ხორცს ვეზიაროთ. მარტო ეგ განსხვავება, მეტი განსხვავება არ არის. ანუ ის რომ უბრალოდ დაიჯერე ღმერთის შვილში და სამოთხეში მოხვდები, ეგრე არ არის. შენ თუ გააგრძელე ცოდვაში ცხოვრება, პატიებას ვეღარ მიიღებ და სამოთხეში ვერ მოხვდები. ანუ
ჩვენ მეგობრებო, ღმერთიშვილის იაღუშუას მაგალითს რომ მიბაძოთ, რომ არის ცხოვრა ცოდვილად. ეგ იყო მაგალითი. რომ ცოდვა არ ჩაიდინა. ჩვენც რომ მიბაძოთ მაგის მაგალითს და არ ჩავიდინოთ ცოდვა. ერთადერთი ის არის, რომ თუ ჩავიდნენ ცოდვას, შეგვიძლია ვეზიაროთ მისის და ხორცს, ყურს და ღვინოს და იაღუშუას სახელით ღმერთთან ვაღიაროთ ჩვენი ცოდვები და პატიებავთ ხოლოდ. თუ განზრახვა გაქვს, რომ ამ ცოდვას აღარ ჩავიდენთ. ეგაა განსხვავება. და კიდე ერთი მთავარი. ზოგს ჯერა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა არის ქრისტიანობის. და სხვა რელიგიების სხვა შორის. და სხვა რელიგიების არა. ქრისტიანობის შეცდომა ის არის, ხალხს გონია, რომ სასწაულები იმიტომ ჩაიდინა ღმერთიშვილმაო, რომ იყო ღმერთიშვილიო. ზოგი საერთოდ ღმერთთან აიგივებს, რაც ასევე ცოდვა არის, იმიტომ რომ ბიბლია გეუბნება, რომ ღმერთი არის ერთი. ეგრე ბიბლიაში წერია, ისმინე ისრაელო, ერთია უფალი ჩვენი ღმერთი. ანუ ღმერთი არის ერთი, არის იახვე. ღმერთიშვილი იაღუშუა სხვა არის და სულიწმინდა ჩვენი სამოხის ზედა არის სხვა. ანუ სასწაულებს იმიტომ კი არ აკეთებდა, რომ ღმერთი იყო, ჯერჯერობით ღმერთი არ იყო, ღმერთიშვილი იყო, განსხვავებაა. მაგრამ მეორე არც იმიტომ არ აკეთებდა, რომ ღმერთიშვილი იყო. აბა რატო აკეთებდა სასწაულებს? სასწაულებს იმიტომ აკეთებდა, რომ ბიბლია გვეუბნება, რომ ვინც იდენს ცოდვას, არის ცოდვის მონა. იოანეს სახარებაში წერია, მიუგო მათ იესომ, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ყველა ვინც ცოდავს, ცოდვის მონაა. ანუ მეგობრებო, თუ შენ ცოდავ, ხდები ცოდვის მონა. ანუ ლეგალური უფლება ეძლევა სატანის სამეფოს, რომ შენ ცხოვრებას ჩაერთოს და ცხოვრება გაგინადგუროს. შენზე იმოქმედოს, რომ სიბოროტე გააკეთო. მაგრამ იმის გამო, რომ იაღუშუამ არ ჩაიდინა ცოდვა, ავტორიტეტი მიეცა სატანურ სამეფოზე. მას მიეცა ავტორიტეტი. და მაგიტო არის, რომ ვინც გამოიყენებს მის სახელს იაღუშუას, მასაც ისიც თუ მის მაგალითს ეყობა, იცხოვრებს უსტუდვალად, მასაც ექნება ავტორიტეტი სატანურ სამეფოზე. და მეგობრებო, ეს ერთი, რომ არ შეცოდა მან ღმერთს, ამის გამო ჰქონდა ავტორიტეტი და ძალაუფლება სატანურ სამეფოზე. და არის მეორე, სულიწმინდა. სასწაულებს აკეთებდა სულიწმინდის მეშვეობით. ბიბლიაში წერია, რომ იაღუშუამ იმარხულა 40 დღე-ღამე, არაფერი არ ჭამა, ამის მერე მასზე გადმოვიდა სულიწმინდა და ამის მერე დაიწყო სასწაულების აკეთება. და ისინი მანაც გააკეთა, არ იყო გამორჩეული. სანამ იაღუშუა მოვიდა ამ სამყაროში, ბიბლიაში წერია ძალიან ბევრი ამბავი, სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ იყო სხვა ღმერთებსახურები, ვინც ასევე ღმერთთან ახლოს იყვნენ, იყვნენ შევსებული სულიწმინდით და ახდენდნენ სასწაულებს. ჯერ იყო ნოე, ვინც ააშენა ნოეს კიდობანი, იყო შევსებული სულიწმინდით და ღმერთს შელოცა და სთხოვა, რომ ღმერთო კაცობრიობა ჩაძირეო. იმიტომ რომ ძალიან ცოდვილები არიანო, ჩაძირეო და ღმერთმა ეს გააკეთა. სულიწმინდის მეშვეობით. კიდე იყო მოსე. მოსემ 10 უბედურება მოახდინა ეგვიპტეზე და ბოლოს სულიწმინდის მეშვეობით ეგვიპტელი არმია ჩაძირა წითელი ზღვის ფსკერზე. ანუ ჩვენ ხო არ ვიძახით, რომ სასწაულები იმიტომ გააკეთესო, რომ ღმერთიშვილი იყო, ან ღმერთი იყო? არა. ვიძახით, რომ სულიწმინდით იყო შევსებული და მაგითო გააკეთეს სასწაულები. იაღუშუამაც გააკეთა სასწაულები სულიწმინდის მეშვეობით. მეგობრებო, მე მინდა ის გითხრათ, რომ ჩვენ ყველა ადამიანი, ვინც მოვლინეთ ამ სამყაროში, ღმერთმა იმიტომ მოღვლინა, რომ ქონდა რაღაც მისია. და რა არის ეს მისია? რომ ამ ცხოვრებაში რაც შეიძლება მეტი სული გადავარჩინოთ, რაც შეიძლება მეტი სიკეთე გავაკეთოთ და გადავაკეთოთ ღმერთის ნება. თვითონ ღმერთიშვილმა თქვა ეს, ხოლო მორწმუნეთაგან განუყრნილნი იქნებიან ეს სასწაული. ჩემი სახელით განდევნიან ეშმაკს და ახალ ენებზე იმეტყველებენ, აიყვანენ გველებს და თუ სასიკვდილოს დალებენ რასმე, არავნებს მათ. ხელს დაადებენ სნეულთ და განიკურნებიან ისინი. მეგობრებო, თქვენ იცით, რომ არა საქართველოში, მაგრამ ბევრ სხვა ქრისტიანულ ქვეყანაში
ბევრი ქრისტიანი ახდა სასწაულს. იმიტომ რომ ცდილობენ არ ჩაიდინონ ცოდვას, იყენებენ ღმერთიშვილის სახელს იაგუშუას, რაც აძლევს მათ ავტორიტეტს სატანურ სამეფოზე და იმის გამო, რომ არიან შევსებული სული წმინდით, ახდენენ სასწაულებს. და ამით ანდიდებენ ღმერთს და იმის გამო, რომ ამით ღმერთის ძალას აჩვენებენ, ღმერთს ანდიდებენ, ღმერთი მათ დააჯილდოვებს მერადიულად. აქ თვითონ ღმერთიშვილი გეუნებათ, რომ ჩემი ნება არისო, რომ ყველამის მორწმუნე არისო, იყო შევსებული სული წმინდითო და ენებზე ილოცონო, რომ ღმერთის ნება ილოცონო, სასწაულები მოახდინონო, ხალხი განკურნონო, აგვისფულები განდევნონო. მაგრამ აბა საქართველოში შეთხედავთ ამას. არ ხდება. რატო არ ხდება? იმიტომ რომ ქართველი მამაოები და ქრისტიანები ზოგადად იმდენად დაკავებულები არიან თავისი რელიგიის კეთილმოწყობაში, ბიბლიის კითხვაში, ეკლესიაში სიარულში, რეალურად ღმერთთან არ აქვს შესული ურთიერთობა. ურთიერთობა არ აქვს ღმერთთან. ბიბლია გვეუბნება, რომ ღმერთი არის სული და ვინც ღმერთს განადიდებს, საჭირო არის, რომ სულიერად იცხოვროს. მაგრამ სულიერი ცხოვრება მარტო მაშინ ხდება, როცა შენ ხარ შევსებული სული წმინდით და სული წმინდა როგორც იაგუშუას ესმოდა ღმერთის ხმა და ღმერთის ავტორიტეტით ლაპარაკობდა, ასევე როცა შევსები სული წმინდით, ღმერთის ხმას გაიგებთ, ღმერთი გეტყვის თავის ნებას, გეტყვის თუ რა არის სიმართლე და რაც უფრო გააკეთებ ღმერთის ნებას, რაც უფრო ღმერთისგან ისწავლი, რაც უფრო დავახვდები ღმერთს, რაც უფრო ასწავლი ამ სიმართლეებს სხვა ადამიანებს, მით უფრო დაგაჯილდოვებს ღმერთი იმ ჯილდოთი, რომელსაც ვერც შილი ვერ შეჭამს და ვერც ქურდი ვერ მოიპარავს. ან მეგობრებო, ბიბლია გვეუბნება, რომ ყველა ადამიანს მოგვიწევს, რომ ალტშოტი, აკაუნტი ჩავაყაროთ ღმერთს, თუ როგორ ვიცხოვრეთ. და თქვენ თუ ამ ლექციას უყურებთ და მე გეუბნებით, რომ ჩვენ მივღაზოთ ღმერთის შვილს და არ ჩავიდინოთ ცოდვა, შევისოთ სული წმინდით, რომ მოვახდინოთ სასწაულები, ღმერთის ხმა გავიგოთ, ღმერთის ნება გავიგოთ და ღმერთი გამოდიდოთ ჩვენი ცხოვრებით. და თქვენ თუ მაინც გააგრძელებთ თქვენ ცხოვრებას ჩვეულებრივად და არ დაინტერესებით სული წმინდით, არ დაინტერესებით ღმერთის ხმის აღონებით, გააგრძელებთ თქვენი რელიგიის კეთილმოწყობას და რეალურად თქვენთან შეხება არ გქნებათ, მოგიწევთ ღმერთს უპასუხოთ, თუ რატომ მოისმენთ ეს ლექცია და მაინც არ გადაწყვიტეთ, რომ ღმერთს ემსახუროთ. და კი, თუ ეხა ადამიანი მამაო არის და ადამიანებს ეხმარება, ადამიანებს ეხმარება, რომ თავის ცოდვები აღიარონ ღმერთთან და პატიება მიიღონ იაგუშუას სახელით. კი, კარგი არის, მაგრამ მთავარი არის, რომ შეივსო სული წმინდით. ხოლოდ სული წმინდით ხდება სიმართლის აღება. ბიბლია გვეუბნება, რომ სული წმინდა არის ჩვენი მასწავლებელი და იგი გვეტყვის სიმართლეს. როგორც სული წმინდა ეხმარებოდა იაგუშუას, მოახდინა სასწაულები და ღმერთის ავტორიტეტით ელაპარაკა, ასევე თქვენ თუ ღმერთს თხოვთ, რომ ღმერთო მე მინდა გემსახურო, მე მინდა რომ ის გავიგო ის მიზეზი, თუ რატომ მომავლინე ამ სამყაროში, რომ გავაკეთო შენი ნება, თხოვ ღმერთო მინდა გემსახურო, შევასწავლე სული წმინდით, რომ გავიგო შენი ხმა, რომ გავაკეთო შენი ნება, ვილოცო ენებზე, რომ შენი ნება ვილოცო და ამით გამონადგურო სატანური სამეფო, ღმერთი მრადიულად დაგაჯილდოვებთ. ბიბლიაში წერია, არამედ როგორც დაიწერა, რაც არ უხილავს თვალს, არ სმენია ყურს და არც კაცს გაუვლია გულში, ის განუმზადა ღმერთმა თავის მოყვარეთ. ანუ თქვენ რაც უფრო დავახვდებით ღმერთს, რაც უფრო შევისებით სული წმინდით და რაც უფრო გაიგებთ ღმერთისგან, რა არის მისი ნება თქვენს ცხოვრებაში, თქვენი ცხოვრებისთვის და რაც უფრო გააკეთებთ ამ ღმერთის ნებას, მით უფრო დაჯილდოვებით ამ ცხოვრებაშიც და მრადიულადაც. რაც უფრო დავახვდებით ღმერთს, რაც უფრო შევისებით სული წმინდით, რაც უფრო ილოცებთ ენებზე, რაც უფრო ხალხს განკურნავთ, სასწაულებს მოახდენთ, აუცილებლებს განდევნით, რომ ღმერთი განადიდოთ, ღმერთი თქვენ გაგანდიდებთ შემდეგ ცხოვრებაში. შენ თუ ამ ცხოვრებაში განადიდებ ღმერთს, ღმერთი დაგაჯილდოვებს მერადიულად და ამ ცხოვრებაშიც. მეგობრებო, ერთ-ერთი კიდე გარკვეული
წმენა ქრისტიანების ელოდებიან რომ ღმერთიშვილი დაბრუნდეს, რომ სამოთხეში წაგვიყვანოს, რომ იყოს მეორედ მოსვლა. მეგობრებო, ბიბლიაში ის რა წერია? წერია რომ ღმერთიშვილი უკვე ღმერთის მარჯვენა მხარეს ზის. ასე მასთან საუბრის შემდეგ ამაღლდა უფალი ზეცად და დაჯდა ღმერთის მარჯვნივ. ასევე წერია რომ მას შემდეგ ელის როდის დაემხობიან მისი მტრები მის ფერქვეში. მეგობრებო, თვითონ ბიბლია გეუბნებათ რომ იაჰუშუა გველოდება რომ ჩვენ მისი სახელით დავამარცხოთ სატანური სამეფო, ვილოცოთ ენებზე, სულიწმინდის ენებზე ვილოცოთ, გავიგოთ ღმერთის ხმა, ღმერთის ნება გავიგოთ, სულები გადავარჩინოთ, სასწაულები გავაკეთოთ, რომ ღმერთი გამოდიდოთ, რომ იაჰუშუას მტრები მის ფერქვეში მოვაქციოთ. თქვენ თუ ეხლა ელოდებით რომ ხო ეხლა მეორედ მოსვლა იქნებაო და ისაო და ესაო, მეგობრებო, ღმერთი მოგთხოვთ პასუხს, თუ რატო ელოდებოდით მის მოსვლას და რეალურად მისთვის არაფერი არ გეკეთებიათ. ყველა ადამიანს მოუწევს, რომ ყველაფერი ცხოვრებაში გაუკეთებია, ღმერთი მოთხოვს პასუხს, თუ რატო გააკეთა ყველაფერი, ან რაღაცები არ გააკეთა. და თქვენ თუ არ მიყვებით ღმერთიშვილის მაგალითს, არ ერიდებით ცოლის შადენას, არ ცდილობთ რომ შეივსოთ სული წმინდით, რომ გაიგოთ ღმერთის ხმა, რომ სასწაულები მოახდინოთ, რომ ღმერთი განადიდოთ თქვენი ცხოვრებით, ღმერთი მოგთხოვთ პასუხს, თუ რატო არ მიყავით მის შვილის მაგალითს. მე ისმინდა, როგორც მე ყოფილა შემთხვევები, რომ გამიგია ღმერთის ხმა, ღმერთისგან რაღაცები მისწავლია და ამ სიმართლეს ვუზიარებ ხალხს და ამისთვის ღმერთი დამაჯილდოვებს, მე სმინდა, რომ თქვენ დავახოდოთ ღმერთს, დაანებოთ რელიგიის კერპთაყვანისმცემლობას და გადახვიდეთ ღმერთის როგორც სულის განდიდებაზე სულიერი ცხოვრებით. და რა არის სულიერი ცხოვრება? სულიერი ცხოვრება არის, რომ სხდვას თავსანებებ, ღმერთს ცხოვრება შეგავსო სული წმინდით და გულით ცდილობ გაიგო რა არის ღმერთის ნება და გააკეთო მისი ნება. რომ ენებზე ილოცო, ავისულები განდევნო, გაიგო თუ სულიერი ომი როგორ წარმართო, ცდილობ რომ სახარება გაუზიარო სხვებს, რომ სულები გადაარჩინო სამოთხისთვის, რომ ხალხი განკურნო სული წმინდის მეშვეობით და ასე შემდეგ. სწორედ ეგ იყო მეგობრებო, ღმერთიშვილის მაგალითი. იაჰუშუას მაგალითი ეგ იყო. ჩვენ მას ის კი არ უნდა რომ ჩვენ მას ღმერთი დაუძახოთ. მას უნდა რომ მის მაგალითს გავყვეთ და სწორედ ეს გაახარებს მას. ამიტომ მინდა რომ ყველამ გაიგოს ის მიზეზი, თუ ღმერთმა რატომ მოყოლინა ამ სამყაროში და მის მაგალითს გავყვეთ. რომ მრადილი ჯილდო მივიღოთ. რასაც ვერ ჩილები ვერ მოსპობენ და რასაც ვერც ქურდი ვერ მოყარავს. მადლობა ყურებისთვის და განახავთ შემდეგ ლექციაში. ნახვამდის.